Coneba Gapantuli Martva, Chuenvart, Nomer Pirvelebi. Asetisa Taurit Akweknebs, Uahles Informatsia, Stakulevis Shedegebs, Harvardis Universitetis, Amerikuli Kulevitit Centris Gamotsema. Statiashi vkitkhulobt rom Bolodros Msoplios Mashtabit Avtoavariebis Ritsqma Mkvetrad Imata. Kakhshirebuli Shemtkhovebis Ert-Ert Tsamqvan Mizezat ki Mzgholebis Mier Sajestan Mobiluri Telefonebis Khshiri Gamoqeneba Sakheldeba. Kulevarebis Informatsiit Im Shemtkhovashi Tu Mzgholi Sajestan Telefonze Saubrobs An Tekstur Shetqobinebebs Gzavnis Goneba Epanteba. Aseve Vizualuri Akhmis Unari Ekargeba Da Sajestan Avtomaturat Khelit Kontrolsats Kargavs, Rats Khshir Shemtkhovebshi Fatalurat Srulteba. Automobilis martvis dros mobiluri telefonis nebismeri sakhit gamoqeneba mzgols artmebs qvela zirithad unarebs, rats mistvis sasitsoskhod mishnalovania. Tekstur shetqobinebis sasakitkhad an gasagzavrat saciroa chaikhedot tkuens mobilur telefonshi, rats gaizulet rom tvali moashorot gzas da shemdeg rotsa isev mzera gzas ubrundeba, sheizleba 27 tsamamde dagjirdet gonebis mobilizebistvis, aseve mzeris da orientatsiis aghsadgenat da soret an tsamebis ganmalobashi shesazoa utseb gamochndes ba Zahli, mohuci, adamiani, romansat, strapi reagireba, verekneba da, miuigot fataluri shedegi. Es qualaperi ki khtebudes imidom rom, tken automobilis martvis paralelurat iqurebodit telefonshi. Es aris qvelaze didi saptqis shemtsvali, rats sheizleba mzgholma gaagetos. Randomime uakhlesma qlevam achvena rom saqestan mobiluri telefonis gamoqeneba aris imave saptqis shemtsvali, rats mtrvali mzgholi saqestan. Amerikis Shtetebuli Shtatebis saavtomobilo gzebis mozdraobis usaptqoebis eronuli administratsiis mier mozodebuli informatsiis tanakhmat mat mier gamokitkhuli mzgholebis 93% aghiarebs rom saqestan mobilur telefons iqenebda. Akedan 37% sistematiurat kitkhulobda da agzamnida tekstur shetqobinebebs, kholo 27% iqenebda telefons svadasva miznebistvis. 2024 tsilis uakhlesi statistikuri monatsemebis mikhedvit saqestan mobiluri telefonis gamoqenebis shedegad 44518 avtoavaria moxta. Akedan shemtkhovata 12% fatalurat dasrulda, kholo 8% anu 20015 adamiani dashavda. Ჩვენს მიერ გამოკითხული მძღოლების უმეტესობა საჭესთან მობილური ტელეფონების გამოყენებას არ აღიარებდა, თუმცა მგზავრების უმეტესი ნაწილი საპირისპირო სხვება. ავტომობილის მართვის დროს რამდენად გიწევთ ხოლმე მობილურ ტელეფონზე საუბარიან შეტყობინებების გაგზავნა? Არც ერთხელ ისამაქს ბლუთუზი მაგ დაყენებული და ბლუთუზით ვსაუბრობ. თუ აუცილებლობა არის მაგ შემთხვევაში რა, თორე ვცდილობ რომ არ გამოვიყენო საჭესთან მობილური. ვაინტერესებს ადავა და ჭირდებით მიდინარე. Ტექსტური შეტყობინებების გაგზავნა თუ გიხდება თხოლმე საჭიროების შემთხვევაში? საჭესთან არ შეიძლება. არასდროს არ აუპასუხო. საჭესთან? Ие, ზუსტად იყო. Ანუ არ იყენებ? არ ვიყენებ. Არანაირ შემთხვევაში არ შეიძლება ტელეფონის გამოყენება. Რამდენად ხშირად ქონიათ შემთხვევა ტაქსით გზავრობისას, რომ მძღოლი მობილურ ტელეფონს იყენებდა? იშვიათად, მაგრამ ქონია. Რამდენჯერმე ყოველ შემთხვევაში ყოფილა ეგ შემთხვევა. ერთი განსაკუთრებული. ხო, ერთი განსაკუთრებული. ქალამით გზავრობდით ტაქსით და პროცესზე აღმოჩით იმის გამო, რომ ტელეფონში იყო ჩამძრალი. ქონია ესეთი შემთხვევა. Автобусის მძღოლთანც, ტაქსის მძღოლთან და მარშრუტკის მძღოლთანაც. Ე თქვენ თუ ქონდათ რეაგირება მაშინ? Არა, რეაგირება არ მქონია ნამდვილად. მესიჯობდა თუ საუბრობდა? უმეტესად საუბრობდა. თქვენ რა რეაგირება ქონდათ? Რეაგირება არანაირი არ მქონდა, მაგრამ ნუ არ იყო სასიამოვნო. ერთხელ სულ ვიდეოთ იმ მთელი ოჯახის ამბები გავიგეთ ვიდეო კამერით, ასე რომ როცა ბავშვებს მოგზავნ ძალიან საშიშია. Როგორც მსოფლიოს ყველა ქვეყანაში ეს პრობლემა ჩვენს ქვეყანაშიც აქტუალურია. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით ბოლო რამოდენიმე წლის შედეგებით საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების რაოდენობა ჯერ კიდევ საგანგაშოა. მიზეზი სხვადასხვაა, თუმცა ავტოავარიების ერთ-ერთ წამყვან მიზეზად აქაც მძღოლების გონება გაფანტულობა სახელდება, რაც საჭესთან მობილური ტელეფონის აქტიურად გამოყენების შედეგია და საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით ისჯება. მძღოლის მიერ ავტოსატრანსპორტო საშუალებას
მოხელების მართვის დროს მობილური კომუნიკაციის სარგებლობა ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის, როგორც მის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, ასევე სხვა ადამიანების, რადგან ეს ამცირებს კონტროლს სატრანსპორტო საშუალებაზე, უმეტესწილად სავალალო შედეგით სრულდება და ხდება ძალიან ბევრი შეჯახება აქედან გამომდინარე. ეს საქართველოს კანონმდებლობის თანახმად დასჯადია, რა თქმა უნდა, ვიდეოკამერების შემთხვევაში 20 ლარიც ჯარიმდება ის ავტომანქანის მძღოლი, რომელიც სარგებლობს მობილური კომუნიკაციით, ხოლო თუ უშუალოდ ჩვენს მიერ იქნა ეს შემჩნეული და გამოვლენილი, ჯარიმასთან ერთად ქულათა რაოდენობაც უმცირდება 15 ქულის ოდენობით. ევროკავშირისა და ევროპის საინვესტიციო ბანკის მხარდაჭერით საქართველოში რამოდენიმე თვეა მიმდინარეობს კამპანია, რომლის მიზანი უსაფრთხოების შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაა. კამპანია სახელწოდებით უკეთესი და უსაფრთხო გზები საქართველოსთვის რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო ახორციელებს. მასში ჩართულია შინაგან საქმეთა სამინისტროც. მნიშვნელოვანია თითოეულმა საჭესთან მყოფმა ადამიანმა გააცნობიეროს, რომ უნდა გაუფრთხილდეს როგორც საკუთარ, ისე სხვა ადამიანების სიცოცხლეს და საჭესთან არ გამოიყენოს მობილური ტელეფონი. Და ყოველ ასეთი რეპორტაჟი საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას ემსახურება და ერთ-ერთი რიგითი ასეთი რეპორტაჟი იყო, მაგრამ საქართველოში ასეთი რეპორტაჟები და ასეთი ინფორმაცია რამდენად შემდეგ გამოყენებადია საზოგადოებაში? ნაკლები სტატისტიკა არსებობს და რამდენი გაითვალისწინებს, მაგრამ ერთი რამ ცხადია, რომ მაგალითად ძალიან ხშირად შუა გზაში, ჩვეულებრივ ხალში, მან მანქანები მინახავს, რომლებიც იქმნიან საცობს იმის გამო, რომ ტელეფონში არიან და მარტო კერძო არა საზოგადოებაში. Ebrui transportis mizgholebits minakhavs, romlebits ase telefonit arian kholme shesrulebis khazze mushaobis dros. Mogle samtsukharoa es ambavita statistikaze ikna. Ekneba da meak miekceva mas khuradeba.